კაცის მძღოლი და ლაქი, ყველა ჩამოსულისგან დაიცალა ქალაქი. ასე ხდება აღდგომა, უკვე ბევრი წელია, კურიერს თუ შაი ხვდები, ისიც ინდოელია. სოფლელები გარეშე მან ცხოვრება ძნელია. აბა. ახლა ვხვდები ქალაქში, უჩვენობით რა მოგდით, ვერც პულს აწყობთ ღუმელში, არც ხელს საქმე გამოგდით. ჩვენ თბილისს რომ ჭირდებით, ალბათ ყველა რწმუნდებით, კიდევ კარგი სოფლიდან ერთ კვირაში ვბრუნდებით. ასე არის რასიზმ, და ნუ გაგვებუტებით. ოი! ახლა აი, ქალაქი კვლავ გაამსეთ, გიხარიათ მან დგომა, ცაცობში გაატარეთ ნახევარი აღდგომა. დამეხარდა ძალიან სტუმრად რომ ჩამოხვედით, იგრევს ვით რომ უფალთან ერთი ერთზე გავედი, 20 ლიტრა დავლიე, კაცი ლამი გავნელდი. არი არ ვახსენო. აი! მალახი რომ ამოდის, ვთიბავ ყველა მისვლაზე, შიტო ფეხის წვერემდე იდგა საფლავის ქვაზე უეცრად დასალევად ჩემთან ხალხი მოვარდა, ზოგი კვერცხს აგორებდა, ზოგი თვითონ გორავდა, ერთ საერთოდ ეძინა, თან სიზმარში გოდავდა. რა დღე რა გადაგიტანია შენ? უღორე სახლში მაროს დამცხვარი, გამოვჭამე პასკები, თვითონ მეჩხუმებოდა, კარგი მიხო გაიწყდები, კვერცხი იმდენი ვჭამე, შიში ცოტა ივკანკალებ, ანეჭვი მეპარება, ნეტა ხო არ ვკაკანე, მეტი რო არ შავჭამო, ჩემ თავს ძალით ვაკავე. ეგ რაც ერთ სიტყვით ღვინისმის და ჭამისგან ამოვივსეთ მუცლები, ცალკე ღვიძლი მაწუხებს, ცალკე ნაბამუსები. ვცდილობ ერთი ორი თვე, კარგად რომ დავისვენო, წინასწარ გეუნები, დალე არ მიხსენო. რამე ხო არ მივქარებ, ვცდილობ რომ გავიხსენო. აი, თითო ბოტლას ნავლიებს და ეგ არის. თითო გრაფიკა. ეგ არის.